ყველას. ირაკლის აქვს ჰემანგიომა, რომელსაც უკეთებდით საქართველოში და ჩაუტარდა 10 პროცედურა ტუჩზე. ბავშვს გაურთულდა ეს სიტუაცია, გაუდიდდა ტუჩი 10ჯერ მეტად. თურქეთში საოპერაციოდ დაგვეხმარა ჩერნოვეცკის ფონდი, რისთვისაც დიდ მადლობას მოვუხდი ჩერნოვეცკის ფონდს. ყველანაირად დაგვიდგა გვერდით, ბილეთებითაც, სასტუმროს ფული, საოპერაციო ფული. მე დედა ვარ და პირველ რიგში მე ვხედავ, 60% უკვე შედეგს ვხედავ. შედარება არ არის იმის, რაც ქონდა. 4 წელიწადი ტუჩი ტუჩზე არ დაუდია. ჩვეულებრივ დალევს წყალს ეხლა. ტუჩი გაიხსნა ოთხად. კაპილარები რაც იყო ზედმეტი ჩაიკეტა, გადაიბა მხოლოდ რამოდენიმე კაპილარი, რომელმაც ტუჩი უნდა აფუნქციონიროს და იყოს ტუჩი ცოცხალი. ჭრილობა ჯერ არ არის მორჩენილი, ნაკერები აქვს ტუჩში და ეს სავარაუდოდ იმაზე მეტად უნდა დაპატარავდეს, რაც ეხლა აქვს ამ დროისთვის. როდესაც დაიკლებს ეხლა უკვე მერე და კარგად შეჯდება ეს ტუჩი, მერე დაჭირდება ის მეორე პლასტიკური ოპერაცია ისევ. ჩემი 4 წლის ნატვრა მხოლოდ თქვენი დახმარებით ახდა. მე მინდა განსაკუთრებით მადლობა მოუხადო ჩერნოვეცკის ფონდის მეგობრებს. ვუსურო ჯანმრთელობა, უფლის მფარველობა და ძალიან ბევრი კიდევ კეთილი საქმის გაკეთება. და მინდა რომ თითოეული თქვენთაგანი იყოს ბედნიერი და უფლისგან დალოცვილი. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.